როგორ გამოცხადდება პროგრამაში რამე როდესაც ბატონი ზაზაშაშვილიზე თავის ვიღებს პერიოდში როდესაც ეს იყო საკრებულოს მდგომარე სოციალურ პაკეტებს ირგებდა თავისთვის თასათავის და იქიდან მოესწრა მთელი გორჯევის რაიონის მოსახლეობა და და ეფინანსებიდან მათი სხვადასხვა კი ბატონო უფრო მაგარი მაგალითები გაშემოვიყვანო როდესაც თქვენი მეუღლე ვისოლის კანონაში აბარებდა თანამდებს ბეზნის კანონის რომელიც სახელმწიფო საკუთრება იყო და რომელიც ხალხის საკუთრება იყო აი ეს იყო თქვენი პერიოდი და ეხლა ჩვენ ამაზე გვეუბნებიან ეს ყველაფერი თქვენი ბრალია და ის ბორჯომში არ არის დამოწოდება ესეთი გამოგიდებულება თქვენს მიმართ ბატონო და რობიცო და ეს არის უბრალოდ ეს არის ფაქტი ფაქტია აი ეს დოქტორი პროფესორი სამხრო კრიმინალისტები და დახმარებული და საკრიმინალო არქივის შეტყვილი მოაგვია აი, რა გიყურებს?